ამერიკისგან მიღებულ მორიგ მხარდაჭერას, ლოიდ ოსტინის და ჯუანშერ ბურჭულაძის შეხვედრას ეხმაურებიან თბილისში. მივესალმები ჩვენი ამერიკელი პარტნიორების ამერიკის თავდაცვის მინისტრის განცხადებას, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს მათ შორის ჩვენს მიერ არაერთხელ თქვენ ნათქვამ სიმართლეს, რომ ამერიკა და ჩვენი პარტნიორები მზად არიან ყველაფერი გააკეთონ საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზრდისთვის. საერთოდ ვინმე ვიცოდით ამ ვიზიტის შესახებ? საქართველოში არავინ არ ვიცოდით. რატო? იმიტომ, რომ არ ყოფილიყო დისკუსია იმაზე, თუ რა საკითხები უნდა დააყენოს ქართულმა მხარემ ამ შეხვედრებზე. მზაობა ამერიკის მხრიდან არის სრულფასოვანი, რომ ყველანაირად მხარდაჭერა და დახმარება აღმოუჩინოს საქართველოს, თუ ჩვენ არ ვიქნებით ინიციატორები, თუ ჩვენ კონკრეტული, ასე ვთქვათ, საკითხებს არ დავაყენებთ ამ მოლაპარაკებების დროს, იქნება შეხვედრა შეხვედრისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. თუმცა გაუგებარი უნდა იყოს საზოგადოებისთვის, რა უნდა ქართულ ოცნებას, რომელიც ერთი ხელით იღებს დახმარებას ამერიკის შეერთებული შტატებიდან და მეორეს მხრივ თავს ესხმის მათ, მათ შორის ემუქრება ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს, რომ თითქოს ის აშანტაჟებს ვიღაცას, რომ ომში უნდა ჩაერთოს საქართველო და თუ არა და ივანიშვილს სანქციებს დაუწესებენ. აი, რა არის ქართული ოცნების პოლიტიკა, თუ შეიძლება რომ ეს კითხოთ? თუ რამეს აშავებს ქართული ოცნება, არის რომ ის ამერიკასთან ურთიერთობის გაფუჭებას არად დაგიდევს, ესე რომ ვთქვათ. თუმცა ბატონ ჯუანშერ ბურჭულაძის ვიზიტი ამერიკაში არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი და ის მხარდაჭერის მესიჯები, რომელიც მივიღეთ, არის მნიშვნელოვანი. არანაირი თავდაცვის უნარიანობა რუსეთის წინააღმდეგ არ გაგვაჩნია, თუ ჩვენი დასავლელი მეგობრები არ დაგვიცავენ. და დასავლელ მეგობრებში პირველ რიგში ვგულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებს. სწორედ ამიტომ, თუ ვინმე შეიძლება გითხრას გამამხნევებელი სიტყვები თავდაცვასთან დაკავშირებით, არის ამერიკის შეერთებული შტატები და ამ სიტყვების გაგონება ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს მოსახლეობისთვის არის რაღაცნაირი იმედის მომცემი. ეს ვიზიტი, მიუხედავად იმისა, რომ დაგვიანებულია, არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი თავდაცვის შეხედულების გასაძლიერებლად, ისევე როგორც დაპირება, რომ თუ საქართველო მოითხოვს და რასაც მოითხოვს ქვეყნის თავდაცვის გასაძლიერებლად, შეერთებული შტატები გამოუყოფს მას გრძელვადიან მოქნილ გადახდის პირობებს. და ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ შეერთებული შტატები დგას საქართველოს სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. როდესაც საქართველოს მიმართ ჩვენი ოპონენტების რადიკალური ოპოზიციის მათი უცხოელი მეგობრების ხედა ნისმის ყოველდღიური მუდმივი ბრალდებები და უსაბუთებელი ბრალდებები საქართველოს მიმართ, და სწორედ ამიტომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადებას კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ, თუ რეალურად რა განცხადება იყო გაკეთებული. ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს, რომ საქართველო არის საიმედო მოკავშირე და საქართველოსთან თანამშრომლობაში ამერიკას აქვს პროგრესი. ეს არის სიტყვა სიტყვით და ეს პასუხი ალბათ უნდა ჩაიწერონ რადიკალური ოპოზიციის ლიდერებმა.